ქალმა ტყუპი ბავშვები გააჩინა. ბევრი ჭინთაობის მერე გამოაგდო ორი ბულკი, ბურთი, მაგრამ ისინი ძალიან განსხვავებულები იყვნენ ერთმანეთისგან. ერთი ბავშვი ნახშირივით შავი იყო, მეორე კიდე თეთრი თოვლივით. ოჯახის წევრები, კონკრეტულად მამა გელა, გამოყლევდა ტყუპჩიკი ბავშვები რომ ნახა. ატეხა პანიკა ამოვარდა მენჯერბიდან. რა თქმა უნდა, გელამ DNM ტესტი გააკეთა და ბუმ! შოკის მომგვრელი სიმართლე გაირკვა. გაირკვა, რომ ტყუპებს სხვადასხვა მამა ჰყავდათ. ეს იშვიათი მოვლენაა, რომელსაც პეტეროპატერნული სუპერფეკუნდაცია ეწოდება. მაშინ ხდება, როცა ქალი ოვულაციის დროს რამდენიმე კვერცხუჯრედს გამოყოფს და თითოეული კვერცხუჯრედი მოკლე დროში სხვადასხვა მამაკაცის სპერმით განაყოფიერდება. მოკლედ, გელა უარესად გამოგელავდა. ჩემს ბედს შევეციო. გელა მოძუძგა საავადმყოფოდან თავქუდ მოგლეჯილმა. აღარც ბელა მინდა და აღარც გელა მქვიაო. ბუმ! და შენ რას იზავდი გელას ადგილას? პუ, კათ!